Paris College-ში ვსწავლობ სახვითი ხელოვნებისა და გრაფიკული დიზაინის ფაკულტეტზე. თვითონ სწავლა Prague College-ში არის ძალიან საინტერესო. Გარემოა მეგობრული და თბილი. მე რაც ყველაზე ძალიან მომწონს არის ის, რომ სტუდენტებს და ლექტორებს შორის ძალიან მეგობრული დამოკიდებულებაა და თითქოს ჩვენი გუნდის წევრები უფრო არიან ვიდრე ლექტორები. Და იმისათვის რომ უფრო საინტერესო გახდეს ჩვენი ლექციები, დავყავართ გალერეებში, გამოფენებზე, ყავს ბევრი მოწვეული სტუმარიც, რომლებიც გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, ცოდნას და ეს ჩვენთვის უკეთესია, თქო და ჩვენს ბევრ ცოდნას გმადებს. ჯერ სამი თვე ვსწავლობ და უკვე ძალიან ბევრი რამ ვისწავლე, ძალიან დიდი გამოცდილება მიმაღებინა აქ სწავლამ, მუშაობამ, გამბედაობა შემძინა, ასე ვიტყოდი და ბევრი ახალი უნარი და ახალი უნარი. ბევრი ახალი რამ გვასწავლა და ჯერჯერობით არანაირი დავკოლება არ გქონია, რაც ყველაზე საინტერესოა, არის ის, რომ ყველა სტუდენტს არ აქვს ნიშნობა ეროვნებას, თანაბრად აქვს საშუალება, რომ ეს ყველაფერი, რასაც გვასწავლიან, აითვისოს და შეისწავლოს. პრაღაში ცხოვრება არის ძალიან საინტერესო, გამოირჩევა კულტურით, არქიტექტურით და ამასთანავე არის ევროპაში ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა. მეტყოდი, რომ სტუდენტებისადმი ყველა ზადების დამოკიდებულება აქვს და ძალიან თბილად ეპროვიან სტუდენტებს, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გვახარებს. საერთო საცხოვრებელში ცხოვრება არის ძალიან სახალისო, მეტყოდი. მოსახერხებელი. ბავშვების უმეტესობა ცხოვრობს მან და შესაბამისად უფრო ადვილია შეკრება, ერთად მეცადინეობა, გართობა თუ თუნდაც კომუნიკაცია, ესე მეტყოდი უბრალოდ. კურსის დამთავრების შემდეგ გავაგრძელებ, რა თქმა უნდა, სწავლას, მივიღებ მეც გამოცდილებას, მეც ცოდნას და შემდეგ ალბათ ამ სწავლას გავხდით ჩვენ პროფესიად, ჩვენ ცხოვრების წესად და გავყვებით ამ პროფესიებს, ესე ვიტყოდით.